მნიშვნელოვანი რა არის, რომ დღეს ბარსელონას თამაშს დაესწრება ირაკლი ჩხეიძე, ბატონი ავთო შერმადინი, დიახ, ესპანეთის მეფე ხუან კარლოს პირველი, ვიცი. კატალონიის დოჟი ხოსე ფაგუნდო. ნუ ხუან ლაპორტაც იქნება, იმედია დღეს მაინც არ მიგვატოვებს, დიახ. და ნუ დანარჩენი ესეთ ნაკლებად მნიშვნელოვანი პირები თანამდებობის, ხო, ეს ჩვენ არ გვაინტერესებს. და ბატონო ავთო ნახე. ნახე. დღეს პირველ გოლს იტანს ლიონელ ოვიჩი. კიდე გავაფუჭე ხო ბატონო? მაიკო, ის არის იბრაჰიმ ოვიჩი. ეს არის ლიონელ მესი. გავიმეოროთ. არა, ასე ვერ გაგიშვებ რა. ესე იგი იბრაჰიმ ოვიჩი. ლიონელ მესი. ლიონელ მესი. იბრაჰიმ ოვიჩი. იაია ტურე. გაგიზრდი. ჯერ სადახარ? ჯერ სადახარ? ჩვენი შეძახილი თამაშის წინ ტრადიციული შეძახილი. აბა. მტკიცე მუხლით გვინდა ბრძოლა, დღეს ვინიგებს ბარსელ? ონა. ბარსელ? ონა. ბარსელ? ონა, ონა, ონა. თქვენ თანაშემწეს კი არ გავს. თქვენ თანაშემწეს აიაქსი, აიაქსი. რა ოკნა ბატონო ირაკლი, ვერაფერი ვერ. მოუხერხებ.